ძირფას ოტელი მაყურებლებო, ნიჭიერი მუსიკოსებისთვის ახალ მეგა შოუს ვიწყებთ, სადაც ყოველ კვირამათ მწვრთნელების დახმარებით ეკნება ჩანსი, გახდნენ გამარჯვებულები და გააფორმონ მეგა კონტრაქტი. გადაცემაში მწვრთნელად მიმიწვიეს. მასწავლი ბავშვებს, როგორ უნდა ნამდვილი როკ ვარსკვლავობა. და თქვენ იქნებით მწვრთნელი გოგოების ბენდ K9-ი. რა? როკენროლის გონზი არ არის? კი, მაგრამ მუსიკა მარტო როკენროლი ხომ არაა? ანათელი სახელია. მაგარი. აქ ვაივაის პაროლი ვინმე მიცით? გოგონებო, მითხარით, გამარჯვება გინდათ თუ არა? ხო და როკენროლის როა. აბა მომისმინოთ მწვრთნელები რას გვეყვიან? ჩემთვის მათი ხმა ოდნავ მკვეთრია. დიდი სიამოვნებით დაგეთანხმებოდი, მაგრამ ორივე ერთდროულად ხომ არ მოვკლდებით? და შენ ამ გადაცემის სახარი სახეხარ. შეგებეთ მას. უნდა მოპასუხო. სულ ესე რატო იქცევა? როკენროლის მეფე ვარ. გონი რეკლამაში ლეიბებს რომ ხიდის იმ ტიპს გავხარ. წესით კონკურსენტების წრთნით უნდა იყო დაკავებული. ყველა ესე კიდე იქცეოდეს. შეიძლება რაღაც გითხრა. რა თქმა უნდა, თუ არ მარცხენინე, რაც გინდა ის მიხარე. ეს მუსიკალური გადაცემა არ არის მუსიკაზე. არ არსებობს მუსიკა ჰარმონიის გარეშე. მოკლედ, ყველამ ერთად უნდა მიმუშაოთ ჰარმონიაში. მუსიკას ყველას გაერთიანება შეუძლია. ხოთა გააკეთოთ. როკენროლის დროა. როგორ უყურო თუ ახლოს ფილმებს და სერიალებს ქართულად, ჯეო საიტები წერტილი ნეტზე. თავდაპირველად შევდივარ სეტინგებში. შემდეგ აი აქ. და შევდივართ მითითებულ ლოკაციაზე. შემდეგ ცოტათი ქვემოთ ჩამოვწევთ. და მოუნიშნავთ მოცემულ უჯრას. აქაც ვირჩევთ და ვაწვევით cold flyer 111-ს. ამის შემდეგ შევდივართ ჯეოსაიტები.net-ზე და ვირჩევთ ფილმს თუ სერიალს, რომლის ნახვაც გვინდა.